გოგო, ლალი და გიო რო არიან ინფლუენსერები, ხო იცი, ვაიმე, როგორ მძულც ის ლალი, უფ. ვაიმე გიო, ის ბუნთულა ბოთე რაღაცა მობოთავე ბიჭი როა რაღაცა. ლალი როა ლალი, რო ազდის ალი, რაღაცა კამპანიებში ჩართულან. კამპანიები ხო იცი ვისია? ინფლუარის. ინფლუარის. მერე რა ხდება? რაღაცო ერთი კომპანია მივა თურმე ამ ინფლუართან, გადაუხდის რაღაცა თანხას. რას ლაპარაკობ? და ეს ინფლუარები ჩართავენ რამოდენიმე, კი არა, 40-მდე კრეატორს. რას ლაპარაკობ? მერე? ხო და უფრო მეტ შედეგს არ დაუდებს, ვიდრე ერთი ინფლუენსერი. ხო და ჩავერთოთ, ეხა იქნება და ორი და შენ რომელი კრეატორი გნახე ერთი? გავიგე, მაგრამ ოჯახში ფულს შემოვიტანთ ლალ, ეხა მოიცა, პატარა საქმე არ არის. შენ რომელი ინფლუენსერი ხარ? მოკლედ შეგიძლია რა ფული გამოიმუშაო რა. იმედია ეს ლალი გიო არ გაიმარჯვებს და ეს ხალხი არ დაულაიქებს ამ ვიდეოს. რას ლაპარაკობ? მაგათ რატომ უნდა მოიგონ? რა ვიცი, ეს ხალხი დაულაიქებს და მოაგებინებენ და მეგული დამწყდება მაგარი. ბოღმიანი ეს ხალხი არ დაულაიქება. არ დაულაიქოთ, არა. ანუ შენ ხარ ბოღმიანი. მე ბოღმიანი არა ვარ, უბრალოდ ესეთი. აი ბოღმა გადევს აი ესე. აი ახლა რომ ვიყურებ ბოღმა გადევს აი აქ. გადაეხა ეს ვიდეო და უნდა გავარდეთ და ყველამ დაალაიქებენ რა. მე ყველა გაგაბზანდებოდი. ყველამ დაალაიქებენ, კი. კარგად. კარგად.